მართლმა დიდებელი სამყარო ბზობას აღნიშნავს. საზეიმო მსახურება ტაძრებში დილიდან სრულდება. ბზობა 12 საუფლო დღესასწაულს შორის ერთ-ერთია და აღდგომის წინაკვირას აღინიშნება. ამ დღეს ეკლესია მაცხოვრის იერუსალიმში დიდებით შესვლას იხსენებს. სახარების მიხედვით ქრისტე პასაკის დღესასწაულის აღსანიშნავად იერუსალიმში ჩავიდა. ის ქალაქში ვირზე ამხედრებული შევიდა. მოსახლეობა კი ზეიმით შეეგება. ისინი მაცხოვარს საკუთარ სამოსელს და პალმის რტოებს უფენდნენ და გალობდნენ. მორწმუნეები ამ დღეს ტაძარში ბზის ტოტებით მიდიან, რომელსაც შემდეგ მთელი წლის განმავლობაში ინახავენ. ოსანა მაღალთა შინა, ურთხეულარს მომავალი სახელითა უფლისათა, დიდება მაღალთა შინა ღმერთსა. ეს უდიდესი დღესასწაულია, დღევანდელ დღეს ეკუთხება ბზის ტოტები, ვინაიდან ჩვენთან პალმა მოგეხსენებათ არ არის და ყველა მორწმუნეს მიაქვს სახლებში. ულოცა სრულიად საქართველოს დღევანდელ ლამაზ დღესასწაულს, რა თქმა უნდა, ეს არის აღდგომის წინ ყველაზე ლამაზი დღესასწაული და ველოდებით აღდგომას. ბზობა არის ჩემთვის უდიდესი დღესასწაული, პირველი რიგში აღდგომა და შემდეგ ბზობა და მე რა თქმა უნდა ტოტის ბზებს ვიძენ ხოლმე, რადგან აი კედელზე ვკიდებ ხოლმე, ესე უფრო მომწონს, რაც ხალისი აქვს ამ ყველაფერს და მინდა რომ აი ყოველ მთელ სრულიად საქართველოს მიულოცო დღევანდელი დღე.